პირველ მოადგილესაც მივწერე, რომ არასდროს უარს არ ვამბობ მინისტრთან შეხვედრას და პირიქით მეც მინდა რომ გავიგო რა ხდება. შემდეგ თანაშემწესაც დაურეკე მინისტრის და გადავეციო, იცის თქვენი პოზიცია, რომ გინდა შეხვედრაო და მასაც უნდა თქვენთან შეხვედრაო და ბოლო-ბოლო ისე გამწყვეტეს კონტრაქტი, რომ არავინ არ შემხვდა ესე ვთქვა და ეხლა რა თქმა უნდა მე კართან არ დავდგებოდი და არ დაუწყებდი ხო ეცნა მუდარას შემხვდი ერთი გამარკვია რა ხდება. თუმცა არც ველოდი რომ შემხვდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი მე ამ წინაპირობას დუმილს დავთანხმდებოდი. სხვა შემთხვევაში რა უნდა ეთქვა რომ რატო გიშვებ და მე ვეთყოდი აი რატო მიშვებ ვიხსენი და რა უნდა ეთქვა ვერაფერი. ხო აი ეს მართლა ძალიან გულდასაწყვეტი იყო რომ ესეთი ხმები რომ გავრცელო თითქოს მე არ შევხვდი მინის და ანუ ესე იგი მე არ მინდა სამინისტროში მუშაობა მე აღარ მინდა ანუ თორე სხვაგან რამე პრობლემა აგერ მინისტრი ეძახის აი ეს ხმები რომ გავრცელა ძალიან გული მეტკინება ადამიანებზე ვისგანაც გავიგე რომ ამ ინფორმაციას აჟღერებს ესე ვთქვით. ყველაზე გულდასაწყვეტი იგი თორე მე ხა არც მინისტრისგან და არც ამ რეჟიმისგან საერთოდ არაფერი არ გამკვირვებია და სიმართლე გითხრათ განცდა მქონდა რომ ადრე თუ გვიან ჩემი დუმილი არა დუმილი ესე ვთქვათ რაღაცით დასრულდებოდა. შეიქმნა პორტალი AirGov.G, რომლის საშუალებითაც უწყვეტ რეჟიმში მიიღებთ სანდო ინფორმაციას ქვეყანაში ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მდგომარეობის შესახებ. სუფთა და ჯანსაღი გარემო ჩვენთვის და მომავალი თაობებისთვის. საქართველოს გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ნაწილი სერიოზულ დაზიანებაში გულისხმობ იმას, რომ პირველ რიგში იმას, რომ ძალიან ბევრი და გამოცდილი პროფესიონალი კადრი ან სააგენტოში გადაიყვანეს, ან გაუშვეს სამინისტროდან. ვისაც თქვათ პროტესტი ჰქონდა ბოლო გადაწყვეტილებების, ბოლო წლების გადაწყვეტილებების და თუნდაც იგივე ანტიდასავლური პროპაგანდის და ანტიკონსტიტუციური განცხადებების და ეხლა უკვე კანონებს იღებენ ანტიკონსტიტუციურს, ისინი შეიძლება თქვას რომ თავისითაც წავიდნენ, იყვნენ ესეთი ძალიან გამოცდილი და ღირებული თანამშრომლები, ალბათ ისეთებიც არიან, ვინც დათანხმდა გაჩუმებას და შეიძლება სავარაუდოდ ისინი რაღაცით დააშანტაჟეს ან უბრალოდ როგორ ისიც როცა რჩები ამ ქვეყანაში, სადაც სოციალურად პრაქტიკულად დაუცველი ხარ, მუშევარი ძალიან ძიმია და ძალიან რთული ნაბიჯია და ბევრს უბრალოდ ხო ხდებით დარწმუნებული ვარ არ მოწონს რაც ხდება, მაგრამ სხვა გზას ვერ ხედავს და თავი გადაირჩინოს და ოჯახი გადაარჩინოს. ეხლა თვითონ შეიძლება შეინახოს როგორმე თავი, მაგრამ მასზე თუ ოჯახია დამოკიდებული ძალიან რთული გადაწყვეტილებაა, თუმცა რადგან მე ეს ღიად მითხრეს მე მაქსიმალურად ვცდილობდი რომ დავრჩენილიყავი სამინისტროში სანამ შევძლებდი იმიტომ რომ არ მინდოდა რომ საჯარო სექტორი გამოშიგნულიყო პროფესიონალებისგან, რასაც გრძნობდი და ვხედავდი და ჩემამდე წავიდა როგორც აღნიშნე ერთი პროფესიონალი და არ მინდოდა რომ ჩემი წამოსულიყავი და რაღაცა კერძო საქმე მეკეთებინა, რომელიც ამ ქვეყანას ისე ვერ გამოადგებოდა, როგორც ფიქრობდი რომ იქ სადაც მუშაობდი, იმიტომ რომ ვაკეთებდი საზოგადო საქმეს, ხო, ამ ჰაერს უნდქავს ყველა, თითოეული ჩვენგანი, ჩვენი შვილები და მეგონა რომ იქ გაცილებით უფრო კეთილშობილურ და კარგ საქმეს ვაკეთებდი და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ფიქრებს ალბათ ვინც მოისმენს ამ ინტერვიუს, რომ 21 წელი რა ამბავია ერთ სისტემაში, ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მართვის კუთხით იმდენი გამოწვევაა და იმდენად დიდი ნაბიჯებია გადასადგმელი, რომ უფრო სუფთა ჰაერი გქონდეს და იგივე ევროკავშირს დაუახლოვდეთ, რომ საერთოდ არ იყო მოსაწყენი იქ მუშაობა და მით უმეტეს როცა შედეგები გქონდა ნამდვილად და მით უმეტეს როცა ევროკავშირმა უპრეცედენტო მხარდაჭერა გამოავლინა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ არა კანდიდატ ქვეყნებს, მაშინ არ ვიყავით კანდიდატი ქვეყანა, როცა ტექნიკით დაგვეხმარა, ანუ მონიტორინგის სადგურებს არა კანდიდატი ქვეყნებისთვის არ ყიდულობენ. აღჭურვილობას, ანუ ხო, ტექნიკით, ხო, აღჭურვილობით არ დახმარებია ჯერ არა კანდიდატ ქვეყანას არავის და ჩვენ დაგვეხმარა და ეს უდიდესი სტიმული იყო და შვედეთის მთავრობა ცალკე ასევე აღჭურვილობით და არა მარტო აღჭურვილობით ძალიან დიდი პროექტი უნდა დაწყებულიყო კიდევ ერთი
და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი სტიმულია და ძალიან დიდი იმედია რომ უკეთესი სისტემა იქნებოდა და რაც შეეხება სააგენტოში გადაყვანას ბევრი თანამშრომლის ბოლო მინისტრი რომ მოვიდა ვინც ახლა არის მან გადაწყვიტა რომ ყველა ნებართვა რომელსაც სამინისტრო გასცემდა უნდა სამინისტროს ჩამოშორებოდა მხოლოდ პოლიტიკა უნდა დარჩენილიყო სამინისტროში და ეს ნებართვები გადაიტანა ძირითადად თუ სრულად არა გარემოს ეროვნულ სააგენტოში რასაც გადააყოლა ესე ვთქვათ ანუ გადაიყვანა იმაზე მეტი ადამიანი ვიდრე დარჩა სამინისტროში მაშინ როდესაც ეს ადამიანები მხოლოდ ამ ნებართვებით არ იყვნენ სამინისტროში დაკავებული კიდევ სხვა მნიშვნელოვან რამის აკეთებდნენ და ამით სამინისტროს მოაკლდა ადამიანური რესურსი მოაკლდა პროფესიონალები აი მაგალითისთვის ატმოსფერულ ჰაერში იყო 4 ადამიანი და კიდე ერთი შტატი იყო, ანუ ერთი ადამიანის დამატებას ფიქრობდით. ეხლა დარჩა 2 ადამიანი და როგორც ვიცი მომავალ წელსაც არ უმატებენ კადრს, შტატს არ აძლევენ და 2 ადამიანმა უნდა აკეთოს მთელი საქმე, რაც დაკავშირებული ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მართვასთან და ეს არის საქმიანობები, რომლებიც სხვა ქვეყნებში სამინისტროებს აუთსორსზე აქვთ გატანილი და ცალკე ინსტიტუტები მუშაობენ მაგალითად ატმოსფერული ჰაერის ხარისხის დამაბინძურებელი ნივთიერებების ინვენტარიზაციაზე. ინვენტარიზაციას აკეთებს ცალკე კვლევითი ცენტრი, ესე ვთქვათ. ამას აკეთებდა 4 ადამიანი შარშან. წელს მოუწევს 2 ადამიანს ამის კეთება. ნუ ხარისხი რა თქმა უნდა ვერ გაუმჯობესდება, რაც გასაუმჯობესებელია. გარდა ამისა, არაერთი გეგმა შემუშავდა უკვე ზონებისა და აგლომერაციებისთვის. აი ევროპულ მიდგომაზე გადავედით ჰაერის ხარისხის მართვის ქვეყანა დაიყო ზონება და აგლომერაციებად. ამ ზონებს და აგლომერაციას აქვს მათი ჰაერის ხარისხის მართვის გეგმები და მხოლოდ ამ გეგმებს რომ მიხედოს სამმართველომ ამისთვის 2 ადამიანი საკმარისი არ არის. მხოლოდ ამ გეგმებისთვის. ახალი გეგმის დაწერაზე კიდე არაა საუბარი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ასოცირების 2 დირექტივა ჯერ კიდევ ბოლომდეა მისაყვანი. და ასოცირების შემდეგ რომ გვეუბნებიან რომ 2030 წელს ევროკავშირში შევალთო ეს არ ვიცი ამას რა ქვია შესაბამისად ხო აი 2 ადამიანით როგორ გაწუდება მიუხედავად 2 ადამიანი არის ძალიან მონდომებული ძალიან პროფესიონალი ძალიან დიდი პასუხისმგებლობის მქონე და შრომის მოყვარე ანუ თავს არ დაზოგავენ ვიცი მაგრამ თავზევით ძალა არ არის ხომ შეუძლებელია რომ ამდენ რამეს გაართვა თავი პლუს ამ სამმართველოს დაამატეს ახალი ყველაზე დიდი დირექტივა ალბათ რაც ასოცირებაშია ეს არის სამრეწველო ემისიების დირექტივა რომელსაც აქამდე გარემოს ეროვნული სააგენტო კურირებდა ესე ვთქვათ იქიდან წავიდნენ ის თანამშრომლები ყველა ვინც ამ დირექტივის საქმის კურსში იყო და აი ახლად მიღებული კანონის სამრეწველო ემისიების შესახებ საქართველოს კანონის და იძულებული გახდნენ რომ ეს კანონის და ეს დირექტივას და ეს საქმეც ჰაერის ატმოსფერული ჰაერის სამმართველოსთვის დაევალებინათ რომელსაც შტატს არ უძდიან და 2 ადამიანს კიდე უფრო დაუმატეს კიდე უფრო მეტი საქმე რაც აი წარმოუდგენელი ამბავი ეს სამმართველო მუშაობს ასევე მონრეალის ოქმზე, რომელიც ცალკე თემაა, ცალკე კონვენციაა, ცალკე ოქმია და იმასაც ძალიან დიდი დრო და ენერგია ჭირდება მის აღსრულებას. 2 ადამიანით შეუძლებელი იქნება შედეგის მიღება, რაც ჩვენ გვსურს. სანამ ის 2 ადამიანი იქ არის, აი კონკრეტულ საკითხებს საუბრობ და სანამ რაღაცას მაინც გაწდება, არ დაინგრევა. შენელებით რო შენელდება, ეს და ამაში ცალსაბამაზე უკვე ვისაუბრე, რომ შეუძლებელია 2 ადამიანმა ის აკეთოს, რაც აკეთებელია. თუმცა არ დაინგრევა, ამის თქმა არ შემიძლია, იმიტომ რომ ერთი ხელის მოსვლით შეუძლიათ დაანგრიონ ძალიან მარტივად და ვინ მოთხოვს პასუხს. ევროკავშირის სიტყვა ამათვის არაფერს არ ნიშნავს, არასამთავრობო სექტორი მკვდარია. აი რო დაანგრიონ რა დაუშავდებათ. ყველაზე კარგი და რისთვისაც მუშაობდი იქ ეს არის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება და
თავმაც შემიძლია თქვა, რომ რუსთავში უფრო კარგი ჰაერია და გაცილებით უფრო კარგი ჰაერია, ვიდრე მანამდე იყო, ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ იყო. ამაზე ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა, რომ ადამიანები სუნთქავენ უფრო სუფთა ჰაერს, ვიდრე სუნთქავდნენ. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა. მეორე, ალბათ ის, რომ ქვეყანაში ჰაერის ხარისხის მართვის სისტემა გადავაწყეთ ევროპულ სისტემაზე, საბჭოური სისტემა უარყავით, დავივიწყეთ და გადავედით ევროპულ პრინციპებზე ჰაერის ხარისხის მართვით. ბოლო წლებში რუსთავის ჰაერის ხარისხი რამ გააუმჯობესა, რომ ეს მსხვილ ობიექტებს დაავალდებულეთ, რომ მილში ეზომათ თავიანთი დამბიძურებლები და ამის გაკეთება სრულიად უაზროა თუ ფილტრაციის სისტემა არ გაქვს გამართული. შესაბამისად, თან ახალი ქარხანა აშენდა კასპში. და მილიდან გაფრქვევები მნიშვნელოვნად შემცირდა და ამას რუსთავის ჰაერის ხარისხსაც ეთყობა და ვიზუალურადაც კი ჩანს, ადრე რომ გადახედავდით რუსთავის სამრეწველო ზონას მაღლობიდან შავი კვამლის მეტი არაფერი არ ამოდიოდა ყველა ობიექტიდან. ზოგისგან ყვითელი რუსთავის ასეთისგან და ეხლა რადიკალურად შესულია საბედნიეროდ. თუმცა დარჩა არაორგანიზებულ წყაროებს ვეძახით ჩვენ ამას, რომელიც მილიდან არ იფრქვევა, მაგრამ იფრქვევა საკმაოდ დიდი ოდენობით. ეს არის თქვათ იგივე ნედლეული ან საწვავი ღიად დასაწყობებული ან პროდუქტი ღიად დასაწყობებული ან უბრალოდ მოულელი გზა რომელსაც ეს უმძიმესი სატვირთო ავტომობილები დადიან ხდება მათი ამტვერება ზესტაფონით ვერ ვიქნები კმაყოფილი ვერანაირად იმიტომ რომ ეს არის საწარმო რომელიც წლების განმავლობაში უნებართოდ ეხლა უკვე გარემოსდაცვის გადაწყვეტილების გარეშე ფუნქციონირებს რაც არის არ ვიცი ნონსენსი აბსურდი და ამას ვერ მოერია ვერც წინა ხელისუფლება, ვერც ეს ხელისუფლება და თითქოს ხო არაფერი არ ხდება იქ და რა თქმა უნდა აქვთ ფილტრები, საბედნიეროდ აქვთ ფილტრები, მაგრამ ხშირად როცა ჩაული ამ ქარხანას ხედავ რომ ეს ფილტრები უკეთესად უნდა მუშაობდეს. ვიზუალურად უბრალოდ. ფილტრს შეიძლება მოვლა თუ არ ჩამობერტყე, თუ არ შეცვალე რაღაც პერიოდის შემდეგ იმდენად იბიძნება, რომ ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას. შესაბამისად, ხო, ან შეიძლება გაიხეს დაზიანდეს. ანუ რასაც უყურებ საკმაოდენობით ღიობებიდან საკმაოდენობით მყარი ნაწილაკები გამოდის და სხვაფრივ ახლა ამ საწარმოზე სერიოზულად საუბარი შეუძლებელი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, უნებართოდ წლებია უნებართოდ საქმიანობს, რას აკეთებს, როგორ აკეთებს, რა შვება, აი ესე ყურმოკრით ვიცით. ყოველწლიურ ანგარიშსაც კი არ აგზავნიან წლებია სამინისტროში. რამდენი ნედლებული აწარმოა, რამდენი გააფრქვია. რამდენი პროდუქცია აწარმოა, რა ნედლებული გამოიყენა, რა საწვავი მოიხმარა და რა გააფრქვია, ამას წლებია ვალდებულება არის. ვალდებულება არის და არ აგზავნიან, იმიტომ რომ ხა ჯარიმაა სასაცილოა 50 ლარი და